რეგიონში ვიზიტად მყოფი მთავარი პროკურორი და პასუხგაუცემელი კითხვები. გიორგი ბადაშვილმა მედიის წარმომადგენლების შეკითხვებს არ უპასუხა. მათ შორის არც ტელეარხი 25-ის მფლობელებზე განხორციელებულ ზეწოლაზე გააკეთა კომენტარი. ჟურნალისტების შეკითხვებმა უწყების საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსიც გააღიზიანა. თემურ დოლიძემ კითხვებს სასაცილო უწოდა და ჟურნალისტებს უფრო ურჩია უფრო კომპეტენტური კითხვები დაესვათ. დეტალები სულხან მესხიძის სიუჟეტში. კარგი, ეხა შეკითხვა გვაქვს და რას ქვია სერიოზულად არ სერიოზულად კითხვა დაეცანი და მე ეგ მითხრა კომენტარში. ერთი წამით შეიძლება? ერთი წამით რა, კამერები გაითიშა. თქვენ, მე ვარ თქვენი კოლეგა, ადამიანებო. რას აკეთებთ, ამიხსენეთ? მე მე იურისტი არ გახლავართ. თქვენი კოლეგა ვარ. რას აკეთებთ უბრალოდ? თქვენ ხვდებით რას აკეთებთ ეხლა? ადგილობრივ პროკურორს მიეცით უფლება ჩაგვეწეროს. მიგვითითა თქვენთვის, რომ და პიარის სამსახურს ეკითხებით იურიდიულ, ანუ მე ვარ თქვენი კოლეგა. თქვენ უნდა გვიშვა მდგომლად ხო ბატონ თემურლან? გითხარით რომ აგერ ვარ. აჭარის მთავარ პროკურატურაში კონფლიქტი ჟურნალისტებსა და საქართველოს მთავარი პროკურატურის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსს შორის რამდენიმე წუთს გაგრძელდა. დაპირისპირება საქართველოს მთავარი პროკურორის ქმედებამ გამოიწვია. გიორგი ბადაშვილმა ჟურნალისტების მიერ გახმაურებულ საქმეებთან დაკავშირებით დასმულ კითხვებს არ უპასუხა. მათ შორის არც მაცნეს შეკითხვებს გასცა პასუხი. პროკურატურა დღეს მზად არის იდგეს სამართლიანობის სადარაჯოს. მადლობთ. შეიძლება დავიწყო ერთი საქმე, რომელიც გამოიწვია პროკურატურამ. სამწუხაროდ საერთოდ არ მოგვეცა იმის შესაძლებლობა, რომ პროკურორისთვის დაგვესვა კითხვები. ვცადე კითხვის დასმა, თუმცა როგორც კი კითხვა დავსვი, პროკურორი დაცვამ გაიყვანა და თვითონაც გარბოდა, შეიძლება ისე ითქვას. სამწუხაროა, როდესაც ვერ ვიღებთ კონკრეტულ კითხვებზე პასუხს, როგორც ზეპირი, ასევე წერილობითი სახით. რა ეტაპზეა ტელეარხი 25-ის მფლობელებზე პროკურატურაში დაკითხვისას განხორციელებული ზეწოლის საქმის გამოძიება? ამ შეკითხვაზე პასუხი ვერც მთავარი პროკურორის პირველი მოადგილის ირაკლი შოთაძისგან და ვერც აჭარის მთავარი პროკურორის შოთა ტყეშელაშვილისგან მივიღეთ. ყველა ისეთ ფაქტებთან დაკავშირებით, სადაც შეიძლება ვინმეს მხრიდან ზეწოლა იყოს განხორციელებული, რეაგირების გარეშე არც ერთი არ არის დარჩენილი, მინდა გითხრათ და ამ კონკრეტულ შემთხვევაში რომელ ფაქტზე უთითებთ, დეტალები შეგეძლიათ გვითხრათ? ტელეარხი 25-ის საქმესთან დაკავშირებით არხის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ მასზე განხორციელდა ზეწოლა. დაიწყო თუ არა გამოძიება ამ მხრივ უწყებამ? მოდი პრესსამსახურთ მიმართეთ ამ საკითხთან დაკავშირებით და ისინი თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ, დაიწყო თუ არა გამოძიება? მიმართეთ პრესსამსახურს. და თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ? დაიწყო თუ არა ზეწოლის ფაქტზე გამოძიება? ჩვენთან მთავარ პროკურატურაში არის სტრუქტურა, რომელიც კურირებს ამ საკითხს და ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით მიმართეთ პრესსამსახურს და გაგცემენ კონკრეტულ პასუხს. თქვენ როგორც უწყების ხელმძღვანელს რა ინფორმაცია გაქვთ ამ საკითხთან დაკავშირებით? შეგიძლიათ გვითხრათ? მიმდინარეობს გამოძიება, თუმცა ამ ეტაპზე დამატებით დეტალებს ვერ გაცნობებთ, იმიტომ რომ გამოძიების ინტერესებს ეწინააღმდეგება. არხის ხელმძღვანელი ზეწოლაზე საუბრობს. გამოძიება თუ დაიწყო? მე მგონი გაგეცით პასუხი. გამოძიება დაიწყო თუ არა ზეწოლის ფაქტზე? გაგეცით პასუხი უკვე. სამწუხაროდ არანაირი მსვლელობა, გამოძიება არ დაწყებულა და როგორც დღეს ვნახე და მოვისმინე და ვუყურე პროკურორის და პროკურორის თანაშემწეს მოადგილის განცხადებებს, როგორც დავაკვირდი, არც დაწყებულა და ანუ იგნორირებას უკეთებენ ამ საქმეს. საქართველოს მთავარმა პროკურორმა გიორგი ბადაშვილმა რეგიონში მოღვაწე პროკურორები პროფესიული საქმიანობის პირნათლად შესრულების გამო სიგელებით დააჯილდოვა და საჩუქრად მაჯის საათები გადასცა.